მნიშვნელოვანია ძალიან ოჯახის წევრების ერთმანეთთან ურთიერთობა. რა თქმა უნდა, ბუნებრივია, რომ ოჯახის წევრებს შესაძლებელია კონფლიქტი მოუვიდეთ ან რაღაც სტრესული სიტუაციები შეიქმნას, მაგრამ რამდენადაც ეს შესაძლებელია, ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვი მოვარიდოთ ასეთი ტიპის კონფლიქტურ ურთიერთობებს. ისევ დაუბრუნდები მოდელირებას და ეს რა თქმა უნდა ბავშვს მისცემს საშუალებას, რომ მოდელირება გააკეთოს ასეთი სიტუაციის და ხშირად ზუსტად ისეთი ტექსტებით საუბრობენ ხოლმე, რაც მათ ამ კონფლიქტურ სიტუაციებში ესმის, მაგრამ ამას რო თავი დავანებოთ, ასევე ბავშვისთვის ძალიან მნიშვნელოვანი სტრესია, როდესაც ის გამუდმებით უყურებს და უსმენს საკუთარი მშობლების კონფლიქტს. შესაბამისად, თუ ეს გარდაუვალია, სასურველია, რომ ან ბავშვი მოშორდეს მსგავს სიტუაციას, ან ოჯახის წევრები წავიდნენ სხვა ადგილას, გაისეირნონ ერთად, ან წავიდნენ კაფეში, რესტორანში და იქ გაარჩიონ ის სიტუაციები, რომლებიც ღია სივრცეში ბოლოს და ბოლოს. კი ბატონო, პარკში სადმე. და იქ გაარჩიონ ის სიტუაციები, რომლებიც იწვევს მათ შორის კონფლიქტს. სინამდვილეში არსებობს კვლევები, რომლებიც გვეუბნება, რომ მსგავსი ტიპის კონფლიქტურ სიტუაციებში ბავშვის მუდმივმა ჩართულობამ შესაძლოა გამოიწვიოს მენტალური ჯანმრთელობის სირთულეებიც კი და მიგვიყვანოს ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემებამდე.